მევახში მორიგი მსხვერპლი, კერძო იფოთეკარის მიერ თაღლითური გზით ქონების მითვისებამ მოქალაქე თვითმკვლელობამდე მიიყვანა. მიუხედავად იმისა, რომ დაზარალებული სარჩელი სასამართლოში განიხილება, აღსრულების ეროვნული ბიუროს თანამშრომლები სოციალურად დაუცველ ოჯახს საკუთარი საცხოვრებელი ფართიდან მაინც ასახლებენ. ნაძალადევის რაიონში მცხოვრებ შვიცულიან ოჯახს საკუთარ სახლში ყოფნა კიდევ ორი თვით გაუხანგრძლივდა. მოქალაქის მიერ სუიციდის მცდელობა მის მისამართზე აღსრულების ეროვნული ბიუროს თანამშრომლების მისვლამ გამოიწვია. ნაძალადევის რაიონში მცხოვრებ სოციალურად დაუცველ დიანა ხარჩულაძის შვიცულიან ოჯახს ბიუროს თანამშრომლებმა იძულებითი აღსრულების წესით ფართის დატოვება მოსთხოვეს. ხარჩილაძეებს კონსკაიეს 6 ნომერში მდებარე 220 კვადრატული საცხოვრებელი ფართი 2007 წელს კერძო იპოთეკარმა ვინმე მაია გოგავამ თაღლითური გზით ჩამოართვა. გოგავა ოჯახის უფროს ლევან ხარჩილაძეს მისი შვილის საზღვარგარეთ გამგზავრებასა და დასაქმებას დაპირდა და ხელი გაურკვეველ დოკუმენტზე მოაწერინა. მოგვიანებით გაირკვა, რომ გოგავამ აღნიშნული ფართი აუქციონის წესით გაყიდა და შვიცულიანი ოჯახი რეგისტრაციისა და საცხოვრებელი ფართის გარეშე დატოვა. კერძო იპოთეკარი ამდამს გავსი სხვა საქმეების გამო სასამართლომ პასუხისგებაში მისცა, თუმცა ოჯახს ქონების დასაბრუნებლად დავა მაინც სხვადასხვა ინსტანციაში უშედეგოდ უწევს. მე ავთვისებიანი სიმსივნე, მეუღლე პირველი ჯგუფის ინვალიდი, მამამთილი 97 წლის. სად არის მთავრობა, სად არის საქართველო? სად არ ვის არ მიმართე? ყველა ესე მეუნებოდა, ქალი დამცირებულა და ვრძნობ თავს უკვე და გაუბედურებული ვარ. ჩვენი ჯიბიდან ხო არ მოვიღებთ, ხო არ დაგეხმარებითო. სად არის მე თუ საქართველოს ვერ უყურებს და ვერ ნახავს ამგვარად? სასამართლოს გადაწყვეტილებით დადგენილი არის მხოლოდ ლევან ხარჩილაძის გამოსახლება დანარჩენი პირების, მეუღლის, დედის, მამის არ არის დადგენილი სასამართლოს გადაწყვეტილებით. რადგან არ არის დადგენილი სასამართლოს გადაწყვეტილებით, აღმასრულებელს არ აქვს უფლება გამოასახოს ის დანარჩენი პირები. არიან უდანაშაულო მსხვერპლი მართლა. საცოდავები სუმთლიანად. რა უნდა უქნას ამ ქალმა, ამ პატარა ქალმა, ამანტყოფი არის, ამას კიბო აქვს თავხო. დღეს თუ ხალე ვეღარც მოესწრებ ალბათ ის მოყვეკილი. შევიდეს იმ სახში თუ ვინმე რამე ხოხს გაიმეტებს ეს ჩვენი მთავრობა და ქვეყანა. არ არის სირცხვილი? არ არის ეს ადამიანობა? ქალი ვერ დგება ფეხზე ვერც ერთი? მოგვიანებით ოჯახს უკვე აუქციონზე შეძენილი ფართის გადმოცემის მოთხოვნით კერძო ინვესტორი თამაზ მაღრიშვილიც ეწვია. ოჯახის წევრების განმარტებით მაღრიშვილი მათ მანამდეც არაერთხელ სტუმრობდა და პირდებოდა, რომ თუ კი კორპუსის მშენებლობას განახორციელებდა, 40 კვადრატულ მეტრ ფართს მინიმალურ ფასად დაუთმობდა. თუმცა ინვესტორმა დღეს აღსრულების ბიუროს წარმომადგენლების თანდასწრებით აღნიშნული ინფორმაცია უარყო. რამდენიმე საათიანი მოლაპარაკებების შემდეგ აღსრულების ეროვნული ბიუროს თანამშრომლების მეშვეობით კერძო ინვესტორსა და ხარჩილაძეებს შორის ზეპირი შეთანხმება შედგა, რომლის მიხედვითაც ოჯახის იძულებითი გამოსახლება კიდევ ორი თვის ვადით გადაიდო. მოლაპარაკებების საფუძველზე, რომელიც ამ პერიოდის განმავლობაში წარმოებდა მხარეებთან, აღსრულების იძულებითი აღსრულების პროცესი უკვე გადადებულია ორჯერ და დღესაც კიდევ ერთხელ მოლაპარაკების საფუძველზე მოხერხდა ის, რომ რამდენიმე თვის განმავლობაში ამ ოჯახს მიეცემა საშუალება განაგრძოს ცხოვრება ამ ბინაში და ამ ვადის გასვლის შემდგომ მათ ნებაყოფლობით უნდა დაცალონ ეს ფართი. წინამდებ შემთხვევაში მოხდება იძულებითი აღსრულება, რასაც კანონმდებლობა ავალდებულებს აღსრულების ეროვნულ ბიუროს. სოციალურად დაუცველი ხარჩილაძეების ოჯახი გამოსახლებას გადაურჩა, თუმცა რა ღონისძიებებს მიმართავს კერძო ინვესტორი და აღსრულების ეროვნული ბიურო ორი თვის შემდეგ, არავინ იცის.